სამეგრელოში გავრცელებული გვარების წარმოშობის ისტორია. სად იღებს სათავეს თქვენი გვარი? ისტორიკოსის და მკვლევარის აბესალომ ტუღუშის გამოუქვეყნებელი მასალები რადიო ათინათის რუბრიკაში გვარის ისტორია. ყოველ ორშაბათს და ხუთშაბათს 8 საათსა და 5 წუთზე. დილა მშვიდობისა. ხუბულავა ამგვარის წარმოშობაზე გიამბობთ დღეს. ხუბულავა საკმაოდ დიდი ისტორიის მქონე მეგრული გვარია. ეს გვარი გვხვდება სამი სხვადასხვა ფორმით: ხუბულავა, ხუბლავა და ხუბილავა, რომლებიც ამ გვარსახელის ფონეტიკურ ვარიანტებს წარმოადგენენ. 1995 წლის მონაცემებით მთელს საქართველოში იყო 937 ხუბულავა, 51 ხუბილავა და 54 ხუბლავა. წერილობით წყაროებში ეს გვარი გვხვდება როგორც ხუბულავას, ასევე ხუბილავას ლავას სახით. ამგვარი ფონეტიკური ვარიანტების გაჩენას იწვევს ის გარემოება, რომ მეგრული საგვარობნო ფორმები ავა და ია, ია და უა ზოგჯერ ერთსა და იმავე გვარში ცენაცვლებიან ერთმანეთს. ამის არაერთი მაგალითი გვაქვს ძველ დოკუმენტებში. გვარსახელი ხუბულავა, ხუბლავა, ხუბულია ძველ სამეგრელოში გავრცელებულ ანთროპონიმ ხუბურის შემცველია. ცნობილია, რომ რბგერა მეგრულში ხშირად გადადის ლში, ამიტომ ხუბურიდან ხუბულის მიღება სავსებით კანონზომიერია. აღსანიშნავია ისიც, რომ მათე ხუბულავასადმი მიძღვნილ მეგრულ ლექსში, რომელიც 1926 წელსაა დაწერილი, მოლექსე იონი სართანია ხუბულავების საგვარეულოს უწოდებს ხუბილაშ ჯიშის. ხუბულავების ძირი სოფელია ჭაქვინჯი და ამ სოფლიდან გვიან გამოყოფილი სოფელი ჯიხაშკარი. უძველესი დოკუმენტი, სადაც ეს გვარია მოხსენიებული, ჩგალის ციხის საკათალიკოსო გამოსავლის ნუსხაა, რომელიც 1616-1621 წლები თარიღდება. ხუბულავების საგვარეულოს ისტორიის შესახებ მეტი დოკუმენტი 19 საუკუნის დამდეკიდან გვაქვს, მაგრამ თვით გვარის ზოგადი ისტორიის ამსახველი მათ შორის ცოტაა. 1824 წელს შედგენილი ერთი განჩინებიდან, რომელიც ზუგდიდის მუზეუმშია დაცული, ირკვევა, რომ ხუბულავების ნაწილი გლეხთა შეძლებულ ფენას ეკუთვნოდა. ხუბულავების საგვარეულოს გენეალოგიისათვის ძვირფასი მასალებია დაცული 1847-1867 წლებს შორის სახთუხუცეს ჩიქვანის მიერ შედგენილ ჭაქვინჯის სამოურაოს მკვიდრ სახასო აზნაურთა და ყმა გლეხთა გადასახადების დავთარში, სადაც ჩაწერილი არიან ხუბულავები. ხუბულავების საგვარეულოს ერთი შტო, კერძოდ უჩანა ხუბულავა შთამომავლები, საეკლესიო ასპარეზზე იყვწოდნენ. 18 საუკუნის მიწურულს და 19 საუკუნის პირველ ნახევარში მოღვაწეობდა მღვდელი დავით ხუბულავა. ხუბულავების საგვარეულოს ერთ-ერთი ყველაზე სახელოვანი წარმომადგენელი იყო მათე უჩანასძე ხუბულავა. 1907 წელს მან მშობლიურ სოფელ ჯიხაშკარში დააარსა აბრეშუმის ჭიის სათესლე მეურნეობა. აქვე დააფუძნა მან აბრეშუმის პარკ საშრობი ქარხანა, რომელიც 30-იანი წლების დამდეგამდე მუშაობდა. მათე ხუბულავა ძალიან განათლებული იყო, ასევე დიდი ქველმოქმედი. მასვე აუგია ქარის წისქვილი. კიდევ ერთი რამ, რითაც მათე ხუბულავამ დაამახსოვრა თავი თანამედროვეებს, ეს იყო მკურნალობა. ძველთა ძველ ფოლკლორულ მედიცინას დაუფლებული ეს კეთილი კაცი ავადმყოფებს თავის სახლში აწვენდა და უვლიდა გამოჯამრთელებამდე. საქართველოში ხუბულავათა რაოდენობა 748 კაცს შეადგენს.